BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos. BMW-მ განახლებული მე-4 სერია და M4 წარადგინა. კუპე და კაბრიოლეტი 2025 წლის სამოდელო რიგისთვის მოამზადეს. ექსტერიერი მსუბუქად შეიცვალა, განახლდა ინტერიერი, განახლებული ავტომობილის ტექნოლოგიური სისტემა, დახვეწილი და გაძლიერებულია სიმძლავრე. ახალი მე-4 სერია ჰიბრიდულ სისტემას მიიღებს. ახალი M4 სიმძლავრე კი 530 ცხენის ძალამდე გაიზრდება. ცნობილი ავტომობილების ღირებულებაც, თუმცა მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების ბაზრისთვის საწყისი ფასი $50,700, M4 ტოპ ვერსია კი $95,300 ეღირება. იაპონური ავტომწარმოებელი Mazda-სგან CX-7 crossover-ის მემკვიდრეს 2023 წელს ველოდებოდით, თუმცა CX-70-ის პრეზენტაცია სულ ახლახან შედგა. პირველი მოულოდნელობა Mazda-ს ახალი crossover-ის ზომები იყო, ის ბევრად დიდია, ვიდრე წინასწარი მოლოდინი არსებობდა და თითქმის იდენტური ზომები აქვს Mazda CX-90-თან. ყველაზე შესამჩნევი სხვაობა ის არის, რომ მისი ოჯახის უფროსი წევრისგან განსხვავებით CX-70 სავარძლების მესამე რიგი არ აქვს. ახალი crossover-ის გაყიდვები ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე გაზაფხულიდან დაიწყება და უახლოეს მომავალში მის ფასებზე და კომპლექტაციაზე მეტი გვეცოდინება. დაზუსტებით, რაც ცნობილია, CX-70 Mazda-ს ახალ პლატფორმაზე შეიქმნა და crossover-ი ჰიბრიდულ სისტემას მიიღებს. სუპერკარების მწარმოებელი იტალიური კომპანია Ferrari საბაზრო კაპიტალიზაცია რეკორდულ $70 მილიარდამდე გაიზარდა. ბოლო 1 წლის განმავლობაში კომპანიის აქციების ღირებულება 54%-ითაა გაზრდილი და უმსხვილესი ავტომწარმოებლების რეიტინგში ის ამჟამად მე-6 ადგილს იკავებს. Ferrari-ს აღმასვლა მოსალოდნელზე გაცილებით უკეთეს ფინანსურ შედეგებთანაა დაკავშირებული. გასული წლის 4 კვარტალში კომპანიამ $1,650 მილიონი შემოსავალი მიიღო, რაც 11%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. მოგებამ $606 მილიონი შეადგინა, რაც ასევე მნიშვნელოვნად აღემატება ანალიტიკოსების პროგნოზს. გასული წელი Ferrari-სთვის გარდამტეხი აღმოჩნდა, რადგან სუპერკარების და ბოლიდების მწარმოებელმა კომპანიამ საზოგადოებას თავისი პირველი SUV წარუდგინა სახელწოდებით Piro Sangue. ეს 12 ცილინდრიანი ძრავით აღჭურვილი ავტომობილი იმდენად მოთხოვნადი აღმოჩნდა, რომ ის მალევე იქცა Ferrari-ს ბესტსელერად. საშუალოდ მისი ღირებულება 9 მილიონის ფარგლებშია, თუმცა Ferrari-ს კლიენტებისთვის ეს პრობლემას არ წარმოადგენს. საუდის არაბეთის პოლიციამ ავტოპარკი ელექტროლუსიდ ეირით განაახლა. პირველი ელექტროპოლიციის მანქანა გასულ კვირას ელ-რიადში თავდაცვის მსოფლიო გამოფენაზე წარადგინეს. ლუსიდ ეირის პოლიციის მოდიფიკაცია შავ-თეთრ ფერებშია და სახურავზე დრონის ასაფრენ-დასაფრენი პლატფორმა აქვს დამონტაჟებული. დრონის პლატფორმა ავტომატურად იხსნება, რის შემდეგაც დრონი მზადაა საფრენად. მომდევნო 10 წლის განმავლობაში ლუსიდი ადგილობრივ სამართალდამცავ ორგანოებს 100,000 მანქანას მიაწვდის. ამერიკული კომპანიის და საუდის არაბეთის თანამშრომლობა ჯერ კიდევ 2022 წელს დაიწყო, როდესაც ხელი მოეწერა შეთანხმება საუდის არაბეთის ხელისუფლებასთან ელექტროავტომობილების მიწოდების თაობაზე. აღსანიშნავი ისიც, რომ ლუსიდის აქციების 62%-ს ფლობს საუდის არაბეთის სავაჭრო ფონდი, რომელმაც ავტომწარმოებელში $10 მილიარდი ინვესტიცია განახორციელა. ადგილობრივი ხელისუფლება ლუსიდის დახმარებით აპირებს საუდის არაბეთი ელექტრომობილების წარმოების ცენტრად აქციოს 2023 წლისთვის წარმოების მოცულობა 9 მილიონ ერთეულამდე გაიზარდოს წლიურად. ინფორმაციისთვის მიმდინარე პერიოდში ლუსიდ ეირის 4 ვერსია წარმოებაში. ყველაზე ხელმისაწვდომი არის ერთამძრავიანი Pure ვერსია 426 ცხენის ძალის ელექტროძრავით უკანა ღერძზე და ბატარეით 88 კილოვატ-საათის სიმძლავრით. მანძილის დიაპაზონი 660 კილომეტრია, მისი ფასი კი $77,400. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos.